მორგი შენობის ნგრევა ერეკლე მეორის სასახლის ტერიტორიაზე დღეს ქეთევა ნიაშვილის სახელობის გალერიის დემონტაჟი დაიწყო. ნახატები და ისტორიული წიგნების ფურცლები სასახლის ეზოში ყრია. ცოტა ხნის წინ სასახლის ტერიტორიაზე წმინდა ნინოს სასწაულის ისტორიული შენობა დაანგრიეს. თელავთა პროტესტის მიუხედავად სასახლის რეაბილიტაციის პროექტის ფარგლებში ისტორიული შენობების იერსახის მთლიანად შეცვლა იგეგმება. ერეკლეს სასახლის ტერიტორიაზე წმინდა ნინოს სასწავლებლის შენობის დანგრევის შემდეგ ჯერი ქეთევა ნიაშვილის სახელობის სამხატრო გალერეაზე მიდგა. შენობა ძალიან ავარიულ მდგომარეობაში. თორე ნახავთ ის გამაგრება დაწყებულია. და მიხდებით იმით. გალერეის ნგრევა დღეს დაიწყეს. მუზეუმის დირექტორმა გურამ ურჩუხიშვილმა მეცხრე ახლთან საუბარში განაცხადა, რომ შენობის დემონტაჟის შესახებ არაფერი იცის და არც მუზეუმის ტერიტორიაზე მიმდინარე სამუშაოებზე ფლობს ინფორმაციას. თუმცა არ გამორიცხავს, რომ გალერეის შენობის დემონტაჟის აუცილებლობა საძირკვლის გაბზარვამ განაპირობა. როდადრო მოგიობნებს, რაღაც სიახლეები ჩნდებოდა, როდადრო უკეთება რაზის პროცესში ხანის აკეთება ხანის. ეთქობა რაღაცამ შეუშალათ ხელი, რაღაცა შეუშალა ხელი ან და რა ქვია, უკვე მოძაბონდა რა ის საძირკველი. გალერეაში დაცული იყო მხატვარ ქეთევა ნიაშვილის მიერ მუზეუმისთვის საჩუქრად გადაცემული კერძო კოლექციის 200-მდე ექსპონატი. მათ შორის 19 საუკუნის ჰოლანდიური, ფრანგული, გერმანული, რუსული მხატვრობის საინტერესო ნიმუშები. გალერეის დანგრევას აპროტესტებს მსახიობი ვენერა ფეიქრიშვილი. მომხდარზე შეფასებები პოლიტიკური პარტიებისგანაც კეთდება. არის ბარბაროსობას პლუს ვანდალიზმი. იმიტომ რომ ჯერ დაანგრიეს ეს ცნობილი შენობა, წმინდა ნინოს მემორიალური შენობა, გიმნაზია და შემდეგ დაანგრიეს ეს იაშვილის სახელობის გალერეა. არ ვიცი რა შეფასება შეიძლება გაკეთდეს. ჩვენ იმხელა სიმდიდრე დაგვიტოვა ქეთევა ნიაშვილმა, რა იმხელა საჩუქარი მისცა თელავს, რომ ესე იგი ბევრ ქალაქს რო შეშურდება და ბევრი ქალაქი რო არ არის ამის პატრონი, ეს ერთი გამონაკლისი თელავის თელავია მაგწევდა. ძალიან გული მეტკინება. ერთი კვირის წინ დაანგრიეს ერეკლეს სასახლის ტერიტორიაზე მდებარე 100-წლოვანი ისტორიის მქონე წმინდა ნინოს სასწავლებლის შენობაც. სასახლის რეაბილიტაციის პროექტის მიხედვით ერეკლე მეორის სასახლე სპარსულ სტილში გადაწყვეტილ მდიდრულ სასახლედ უნდა იქცეს.